დიდი ბოდიში, ბოდიში გიხდით, რა აკეთე გატრიკეთ მაბადიე. დასწორე. რამდენი ხანია ზო? რა და რა ვიცი, ახლა ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ 1-3 წელი ალბათ იქნება მოყოლი. და სულ ტყუილებში, ბიჭო, აღურე. ა ამათი გამოგზავნილი ქაღალდები ვარ. ა წაიგეთეს უყედა. ვითომ ბინათ მოგცემ, ეს მოგცემ, ხვალ მოგცემ, ზეგ მოგცემ. ამათი ტყუილი არ დამწავდა მის დღემში. ბიჭი მყავს მე, აი ესაა, აქ იმიტომ დავიდეს ესაა და ესაა ჩემი ბიჭი. ოდა 42 წესარი და ავათ არის ეს და თავის ექიმებში მაგარი ექიმები ყავს და იმათმა გაგზავნეს ამისი ანალიზი ისრაელში. ისრაელში გაგზავნეს ანალიზი იმისი. ოდა იქიდან მოვიდა პასუხი ფილტებზე ჭიჭკიბო. ოდა აი აქ წერ მაგ. შემაწოცი მე. როდის მოკდება მაგიო, მე რაშია მაგას დახავე. ხოდა ასეთ დღეში ვარ, ბედი არ ავქნა, მითხარი. რა უნდა ვქნა, მითხარი. მოგესალმებით ყველას და მინდა უბრალოდ აი ამ მდგომარეობაში ბატონი დავითი გაარკვიოს მაქსიმალურად რა ხდება და როგორ ხდება თქვენს თავს. რა გააკეთა საერთოდ ამ ხელისუფლებამ, რა გააკეთა დევნილთა სამინისტრომ და გააკეთა თუ არა რამე საერთოდ აი ამ თქვათ თქვენს საცხოვრებელში. ჩვენ ახლა ნახეთ ზევით ასულები ვიყავით და რამოდენიმე ოჯახში შევიხედე. საშინელი პირობებია, უპატარესი ოთახი არ ვიცი ცხოვრება როგორ შეიძლება საერთოდ. აი დასაწოლი ლოგინი არსებობს და მეტი არაფერი. მაგიდაც კი ვერ დადგავს კაცი რომ საჭმელი ჭამოს და ზოგადად ისხოვოს. ცხოვრებაზე ზედმეტი ამას ქვია გადარჩენისთვის არსებობა. ყველა წინდა ხოვოთ. ბოლომდე დაუდგეთ ბატონ დავით და ბატონი დავით იქნება თქვენი უფლებების დამცველი. როგორც იყო აქამდე, მაგრამ ათი ხელისუფლების პირობებში და თქვენ სათითაოდ ყველანი თავისუფლად შეხვალ ბატონ დავითის კაბინეტში და თუ ბატონ დავით ვერ მოაგვარებს, ქვეყნის ორგანოები აუცილებლად მოაგვარებენ. ბატონ დავით უსუფაშვილს არ მოგიდგენ და კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემა. მოგესალმებით, მეგობრებო. და სიტყვა, რომელიც მიტრიალებს თავში და არ შემიძლია იმ სიტყვის გარეშე დავიწყო თქვენთან საუბარი, ეს არის ბოდიში. და ბოდიში მინდა მოგიხადოთ მე თქვენ. მიუხედავად იმისა, რომ არანაირი თანამდებობა არ მქონია მე, არანაირი გადაწყვეტილების მიღება არ შემეძლო მე იმისთვის, რომ თქვენი ცხოვრება, თქვენი ყოფა ყოფილიყო უკეთესი. მე თუ მქვია საქართველოს მოქალაქე და თუ ვინმე მქვია საქართველოს მოქალაქე, თქვენთან ბოდიში გვაქვს მოსახდელი ყველას. აი, გაჩნდა ესეთი ყოვლად დამთრულველი ტერმინები, ძველი დევნილები, ახალი დევნილები. ეს უნდა დამთავრდეს. ძველებმაც, ახლებმაც, ყველა ადამიანმა უნდა მივიღოთ ის სიკეთე, რაც ამ საზოგადოებაში, ამ ქვეყანაში თანაბრად უნდა ნაწილდებოდეს. თქვენ შვილებს უნდა ქონდეს სრული და კარგი განათლების მიღების საშუალება. ამ განათლებას ისინი ვერ მიიღებენ იქ, სადაც ახლა ვიყავით. დერეფანში ვერ გავიარეთ, იმიტომ რომ დავალიანების გამო შუქია ჩაჭრილი, ხო? როგორ შეიძლება ამ პირობებში ქონდეს იმის იმედი, რომ ეს ბავშვები სრულფასოვანი ლიფტი ზევი და ქვევით არ მოდის, ხო? იმიტომ რომ იქაც გადასახდელიაო. ეს უნდა დამთავრდეს. არავის არ გჭირს სამოწყალო და დასამადლებელი. ჭირდება სამუშაო, ჭირდება ღირსეული პიროვნება და თავად მოვულით ჩვენ თავს და ჩვენს ოჯახებს. 1 ოქტომბერს აი ამ გამარჯვებას გისურვებ. ჩვენ ერი და ბერი უნდა დავდგეთ ყველა ერთად. და გავიმარჯოთ. არის უსამართლობა ქვეყანაში. არის 3 ადამიანი ოჯახიდან დაჭერილი. ბინადართვეს ქუჩაში დატოვეს და კიდევ გაასამართლეს და 11 წელი მისცეს. და ერთადერთი შვილი იყო დარჩენილი გერმანიაში და იქაც ჩაწმენო რომ არიჩილოს რაზბურში, იქაც ის დაიჭერეს. აი ესეთი უსამართლობა ხდება. აჯარიმებენ არ ქვევენ ყველაფერს. ყველას ყველაფერში თილში ზიად, ყველაფრის ვერაფერი, არც ცეთ ცხოვრება აღარ გვინდა. უნდა ვიბრძოლოთ. ისეთი პრეზიდენტი არ გვინდა, როგორიც შულკუდარი დედა 400 კილომეტრზე ფეხი ჩამოვიდა და საქართველოდან თურქეთში გააძევეს და მისი შუქან გამოთხოვება იყო საშინელება. ეგ ჩვენ ყველა უნდა დამდგარიყავით. რამდენი დღე დაღებ
მიდიოდი, ვერ ვიძინებდი, ამას რო უყურებდი. ჩვენ კიდევ სახლში ვიყავით სიყველა და მეთქინეთა იქ მომყოფა იმის გვერდი, მაგრამ მეც დამიჭერენ მეთქი. აი ესეთი ცხოვრება აღარ გვინდა. მომავალ თავს აი თქვენ გენაცვალეთ, ვისაც ქართული მაისტრი აცვია. ვეშებოდევლეთ შვილებო, თქვენ გავიდეს ვენაცვალეთ.